საქართველოს მოქალაქეები საზღვარგარეთ უკანონო ფორმირებაში მონაწილეობა წრთნა ან მოწოდება თავისუფლების აღკვეთით დასჯადი ქმედება იქნება. როგორც იუსტიციის მინისტრმა თეაც ულუკიანმა გუშინ ქრონიკის პირდაპირ ეთერში განმარტა, შინაგან საქმეთა სამინისტროსა და იუსტიციის სამინისტროს მიერ სისხლის სამართლის კოდექსში განსახორციელებელი ცვლილებებით მთავრობამ პარლამენტს უკვე მიმართა. ცვლილების თანახმად ამგვარი საქმიანობისგან მოწოდებისთვის სანქცია 2 წლით თავისუფლების აღკვეთა, ხოლო უკანონო ფორმირებებში გაწევრიანებისათვის კი 5-დან 10-მდე თავისუფლების აღკვეთა იქნება. საქართველოს მთავრობაში აცხადებენ, რომ მთავრობამ საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობა საფრანგეთში მომხდარ ტერაქტამდე ბევრად ადრე დაიწყო, თუმცა ტერაქტმა პროცესი დააჩქარა. თუ საქართველოს პარლამენტი ცვლილებებს მხარს დაუჭერს, სისხლის სამართლის კოდექსს ახალი 312 პრიმა მუხლი დაემატება. საქართველოს პარლამენტში კანონპროექტის განხილვამდე კომენტარისგან თავს იკავებენ. სისხლის სამართლის კოდექსში შევიდა ახალი, შედის ახალი მუხლი, თუ კი პარლამენტი მთავრობის ინიციატივას მიიღებს და კანონად აქცევს. ეს არის 312 პრიმა მუხლი, ახალი მუხლია, სადაც წერია, რომ უკანონო ფორმირებაში საზღვარგარეთ მონაწილეობა ან ამგვარი მონაწილეობისთვის წრთნა ან მოწოდება იქნება დასჯადი თავისუფლების აღკვეთით. მოწოდება 2 წლის თავისუფლების აღკვეთით, თავაზობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით და მთავრობამ ამას ერთულნე მხარ დაუჭირეთ ყველამ, იმიტომ რომ არ შეიძლება ამ ტიპის გადინებისადმი ტოლერანტული იყოს სახელმწიფო.